ჩვენი დღევანდელი შეხვედრის მიზანი არის დავიწყოთ პირველი ნაბიჯი გადავდგათ სამზდელოებასა და საზოგადოებას შორის დიალოგის გამართვის თვალსაზრისით, რადგან ყველაზე ისეთი ახლო წარსულში ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ძალიან სენსიტიური დღემდე თემა არის 17 მაისის მოვლენები. ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ დღევანდელ შეხვედრაზე ეს თემა გამოვეხილა. Мы исаубрев ор ситуас кетквет როგორც სასულიერო პირი, რა თქმა უნდა, არ ვისაუბრებ ეკლესიის სახელით, არ ვისაუბრებ, ვისაუბრებ როგორც რიგითი მღვდელი, თუმცა მიმაჩნია, რომ მრავალი ჩვენ თაგანი ეკლესიიდან იზიარებს ამ პოზიციას. Და მე ვეცნები, რომ აი ეს დიალოგში რა ის უსკული რაც შეიძლება საზოგადოების გარკვეულ ნაწილებს შორის იყოს, რომელიც წარმოადგენლები ჩვენ ვართ, ამ უსკულის რაღაცნაირად შემცირება დაიწყოს, ამოსება დაიწყოს. ცოდვა არის, როცა ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ცხოვრების გზა არ არის თანხმედრაში ღვთაებებთან, როცა აცდენილია მისანი, ცოდვა აცდენას ნიშნავს. ამიტომ ჩვენ როცა ვხედავთ ადამიანს, რომელიც აცდენილია, რომელიც ქრისტესკენ, არ მისი გზა არ მიდის ქრისტესკენ, არ მიდის სრულყოფილებისაგან და სრულყოფილებას დასასრული არ აქვს ქრისტიანული სწავლები, ადამიანის სრულყოფილება არასოდეს არ დასრულდება, არც გარდაცვალების მერე, ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის ცოდვა. აი ეს ძალიან გვინდა ერთ მნიშვნელოვანს ამაზე, ეს არის საქართველოს კონსტიტუცია. ანუ საქართველოს კონსტიტუცია, მინდომია ვახსენებ ამ მეცანიაზე პირადი და ვიცი რომ საქართველოს კონსტიტუციაში არის ყველა ტიპის უცილესობის და სხვადასხვა ტიპის ადამიანების უფლებების შესახებ ზედიზევით გაწერილი და მათი თანასწორობის შესახებ. და მაინც მინდა რომ ამ საკითხზე მოვისმინო ყველა აი კომპეტენტური ადამიანის აზრით. ჩვენ კიდე იქნეს ეს ჩატეხილობა და ეს კრესტორი არეულისება თუ არ იქნა იმ თავითვე აღიარება თვითონ მართლმადიდებლური ეკლესიის მიერ, რომ ყველა ტიპის უმცირესობა საქართველოში ისტორიულად არსებობდა, არსებობს და იარსებებს. კონსტიტუციის მე-19 მუხლი. მესამე ქვეპუნქტი. დაუშვებელია იქ პირველ ორი მუხლიანი ჩამოთვლილი თავისუფლება და შეზღუდვა, თუ მათი გამოვლინება არ ლახავს სხვათა უფლებებს. მოდი კონკრეტულად თქვა, კონსტიტუციის მე-19 მუხლი მოიხმე და რა ხდება, ვისი უფლებების დარღვევა ხდება, მოგახსენებ პირველი. როდესაც არ გავყოთ 2012 და 2013 წლები, ხო აქედან დაიწყო ეს მოვლენები და მე თანხმდებოდი, რომ ვერ ვიტყვით 2012 წელი თავის დავატებო, 2013 წელი. 51 სკოლა, ბავშვები, იქ ესე იგი ლგბტ-ის წარმომადგენლები, ვაჟები, ბაბები, ასე ყოცნიან ერთმანეთს და გაფერაზე არის პლაკატები და მე მიყვარს ჩემი მეგობრები და ასე შემდეგ. რას ნიშნავს ეს? თქვენ ხომ მოაწერეთ ხელი იმ პეტიციას, იმ პეტიციაში გასცემთ ცით თქვენ, რას მოაწერეთ ხელი? ესე იგი, სასულიერო პირებს ეუბნებით თქვენ, რომ თქვენი შეჩართულობა, ჟესტიკულაცია, რეპლიკები, განცხადებები, ის რატო არ აღჩნდა მეორე მხარეს, ამ ჟესტიკულაციას, ამ რეპლიკებს, ამ განცხადებას? განცხადება მარტო სიტყვით, მანე იმაზე რომ ქონდა გამოკვლევა, თქვენ ფიქრობთ, რომ ამით არის უფლება არ დარღვევა? თქვენ ხომ კონსტიტუცია მეკითხეთ? და მოდი ამაზე ვიფიქროთ, დავშვეთ და შეიძლება დაიყვა თუ არა 2012 წელს, 2013 წელს ბავშვთა უფლებები. ჰომოსექსუალობა ან გახლავთ ქცევა, ან ეს არის ადამიანის იდენტობის ნაწილი. ეს არის დაავადება, არ გადადის შეხედვით, ხელის ჩამორთმევით და რომ გადადის პროპაგანდა. რას ნიშნავს, ბატონო, არ იცოდნენ ადამიანები პროპაგანდით? ეს არ არის ფსიქოლოგიურ შეუძლებელ პასუხს. შეძენილი ჰომოსექსუალიზმი არსებობს. სპეციალისტები არ არიან. რა არის ფაში? ამიხსენით, რატომ ხავდათ მოყვანილი მიკროავტობუსებით საპატრიარქოს კოლეგიდან?
Da, vei da o bătănă, stau obișnuit prin principiu.